Gesaume pit, ეს არის ტელეკომპანია პეკატევის რუბრიკა ვიდეო წერილები. დღეს გაგაცნობთ ქალბატონ ქეთევან ხაბულიანის მოსაზრებას წერილის სახით. თარიღი არაწერია, მაგრამ არის ძალიან ბევრი წლის წინ დაწერილი. ყოველ შემთხვევაში შეიძლება ითქვას სადღაც 20-ოდე, სულ მცირე 20-ოდე წლის წინ დაწერილი. რა უნდა ვაკეთოთ, რატომ ვართ ამ დღეში? სანამ ჭეშმარიტი რელიგია არ აღსდგება ჩვენში, ჩვენს ერს გადარჩენა არ უწერია. ადამიანის ეროვნულობა გამოიხატება ორი აუცილებლობით. უპირველესად სულიერ და მერე მიწიერებით. რატომ ჯერ სულიერებით? იმიტომ რომ სულიწმიდის მადლი მაღლიდან ეშვება და შემოდის ჯერ სულში. სულიდან ეფინება გონებას, ჯერდება იმ მაქსიმალური რაოდენობით, რამდენიც საჭიროა მიწიერი საქმის განსახორციელებლად. ხდება ადამიანში საეროსა და სასულიეროს ერთიანი სიზუსტით გაწონასწორება და როცა ეს ბალანსი დაცულია, მაშინ არის ადამიანი სრულყოფილი ქრისტიანი. აი ზუსტად ასეთებად უნდა გაგხვადოს ღმერთმა, რომ ვერანაირმა შავბნელმა ძალებმა ვერ წაგვართვას მისგან ნაბოძები მამული, ენა, სარწმუნოება. არსებობს ერთი სიმართლე, ზეცაში ღმერთი, დედამიწაზე მისგან კურთხეული ეკლესია და ეკლესიისგან კურთხეული მთავრობა. უკვე დადგა ის დრო, რომ ყველა ჭკუას მოვეგოთ, სანამდე დაგვრჩენია კიდევ დრო, რომ ვაღიაროთ ჩვენი დანაშაული და დავდგეთ სიმართლისკენ, ლეგიტიმურ კანონიერ ხელისუფლებისკენ და არა უკანონო ყაჩაღურ უზურპატიული ხელისუფლებისკენ, რომელიც ეშმაკისგან არის და არა ღვთისგან. სანამ არ გახდება ქართველი ერის სრულყოფილი, რასაც ქვია ეროვნულობა, ეროვნული პიროვნება, ესე იგი ნამდვილი ქრისტიანი ქართველი, და დავდგები ჭეშმარიტ მოძღვართან ცოდვების მოსანანიებლად იმ წმიდა ადგილზე, სადაც სულიწმიდის მადლია გადმოსული. აქ არის საქართველოს ხსნის ერთადერთი გასაღები და თუ მოხდება მოქცევა, მაშინ სულიწმიდა გაგვიღვიძებს გონებას, მოგლეთ სვალიდან სატანისგან გადაკრულ ლიბრს და მკაფიოდ დავინახავთ, თუ რა სიბინძურეს ვემსახურებოდით ამ წლებში. ლების განმავლობაში. როცა ისმის კითხვა, რატომ ჩავწვივდით დღეს ამ დღეში, რამ მიგვიყვანა ამ დღემდე, პასუხი ერთია: არა რელიგიურობამ, არა ქრისტიანობამ. რატომ? იმიტომ რომ 70 წლიანმა პერიოდმა გამოგფიტა. ამიტომ იყო ჩვენმა მართალმა პრეზიდენტმა, ნამდვილმა მართლმადიდებელმა ზვიად გამსახურდიამ, რომ ამოიყვანა 70 წლიანი ჭაობიდან, დაანახა მთელ მსოფლიოს ქართველი ერი, ფაქტობრივად მან იტვირთა საქართველოს ბედი, მაგრამ ერის განბანვა და სულიერად განმტკიცება აღარ დასცალდა. რადგანაც ჭეშმარიტად იცოდა, რომ დღევანდელი ეგრეთ წოდებული მსოფლიო დინება ეშმაკისგან შექმნილი სიბინძურის ჭაობია და მეტი არაფერი. ამიტომ მიცურავდა მსოფლიო დინების საწინააღმდეგობ. ამიტომ უწინასწარმეტყველა საქართველოს, თუ ერის გამყიდველნი ეროვნული მთავრობის წინააღმდეგ ძირგამომთხრელ ძრახვებს განახორციელებდნენ და ერი და ბერი სრულიად საქართველო არ აღსდგებოდა მათ გამოსავლენად, მაშინ ბნელი ძალები ხელოვნური ომებით ამოწყვეტდა გენოფონდს, გააკოტრებდა ქვეყანას და წლების მანძილზე უმუშევართ სახლკარ განიავებულთ, ჯანმრთელობა დაკარგულთ, ულუკმაპურო დარჩენილ სიკვდილის პირამდე მიიყვანთ. უმწეო მდგომარეობაში ჩავარდნილ მოსახლეობას კლასიკურ ჯოჯოხეთად უქცევს თავის სამშობლოს. აი ეს მოსდომებია ბნელ ძალებს, დავფიქრდე დანო და ძმანო. იმ წვერვალიდან ბატონმა ზვიადმა რომ აგვიყვანა უფლისავე განგებით, ჩვენივე ურწმუნოების გამო ჩამოვიშორეთ თუ არა იგი. ღმერთმა არ გვაპატია, ჩვენ ისევ იმ ჭაობში ჩავცვივდით, თანაც ბევრად უფრო ღრმად, რაც დღეს სახეზია. ამით მან ის გვასწავლა, რომ ძლიერნი ამა ქვეყნისანი ერთნი და ორნი ვერას გახდებიან, ვერ შესძლებენ ერის გადარჩენას, თუ თვითონ ერიც არ განიწმინდა, თუ ერმა არ გაისუფთავა სული.
და თუ ერი არ მოტრიალ დარწმენისკენ, თუ ჩვენისა მაღო წინაპრების მართლმადიდებელ სარწმუნოებას არ დავუბრუნდებით, თუ ეს დაქუცმაცებული ერი ეშმაკის ძალით ერთმანეთის მიმართ ელამის მტრებად ქცეული, ერთად არ დავდექით და არ ვილოცეთ ქართული მიწის გადარჩენისთვის, მაშინ საქართველოს მომავალი არ უწერია. დიდი საფრთხის წინაშე დგას ერი, ისე როგორც არასდროს. დავდგეთ ერთად, ვილოცოთ და ვიმოქმედოთ, მივენდოთ ღმერთ სულით და ხორცით, მაშინ არც ის მოგვაკლებს მზრუნველობას თავისი ძალის ხმებით, რომ სამუდამოდ გაცამტვერდეს ჩვენი წინაპრების კბილით მოტანილი ეშმაკისგან ყელში წაჭერილი მეტკრული საქართველო. იმედია ჩვენი ერი გაათმაგებული ძალით გაერთიანდება და მაშინ უფალი მოგხედავს, ივერია გაბრწყინდება, გფარავდეს ღმერთი. ამინ. ქეთევან ხაბულიანი. მიუხედავად იმისა, რომ ეს წერილი წლების წინათ არის დაწერილი ქალბატონ ქეთევან ხაბულიანის მიერ, აქ მოყვანილი სვიად გამსახურდიას ფრაზები წინასწარმეტყველებაა თითქოს იმისა, რაც დღეს, განსაკუთრებით დღეს ხდება საქართველოში. მადლობა ქალბატონ ქეთევანს იმისათვის, რომ თავისი აი ამ წერილით შეგმატა წმენა და ფიქრი და განცდა იმისა, რომ ვიყოთ ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანი სულით და გულით მორწმუნე და გონებით ჭკვიანი. მე გახდე ჟურნალისტი ქეთ სესიაშვილი, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე რუბრიკაში ვიდეო წერილები.